Israeli Gazis sektoris dabombuas განაგზობს ქვეყნის არმია სახმელეთო ოპერაციისთვის ემზადება. ისრაელმა Gazis სექტორის ჩრდილოეთ რეგიონების მოსახლეობას ევაკუაციისკენ მოუწოდა. მომდევნო 24 საათის განმავლობაში სამოქალაქო პირებმა, რომლებიც ჯერ კიდევ იმყოფებიან ქალაქ ღაზაში და მის ჩრდილოეთით მდებარე დასახლებებში, სექტორის სამხრეთში უნდა გადაინაცვლონ. გაერო ისრაელს ამ ბრძანების გაუქმებისკენ მოუწოდა. ორგანიზაცია თვლის, რომ მილიონზე მეტი ადამიანის გადაადგილება დამანგრეველი ჰუმანიტარული შედეგების გარეშე არ ჩაივლის. ისრაელის მოთხოვნას ჰამასმა პროპაგანდა უწოდა და ჯგუფების ლიდერებმა განაცხადეს, რომ მოსახლეობა საკუთარ სახლებში უნდა დარჩეს. ხამით კი შეტაკება მოხდა იერუსალიმში. სროლა დამასკოს კარიბჭესთან ქალაქის ძველ ნაწილში ისმოდა ისრაელის პოლიციის ცნობით ხელნაკეთი ავტომატით შეიარაღებულმა ტერორისტმა ცეცხლი პოლიციელებს გაუხსნა. თავდამსხმელმა მიმალვა სცადა, თუმცა სამართალდამცველების ბმა ის საპასუხოს როლის დროს მოკლეს. თავდასხმის შედეგად ორი პოლიციელი დაიჭრა. ერთ-ერთის მდგომარეობა მძიმეა. ბოლო მონაცემებით ჰამასის თავდასხმებს ისრაელში 1300 ადამიანი ამსხვერპლა, ღაზას სექტორში კი გარდაცვლილთა რაოდენობა 1500 საჭარბებს. საომარი მოქმედებების ფონზე ისრაელის პარლამენტმა ახალი საგანგებო მთავრობა დაამტკიცა. კნესეთში სიტყვით გამოსვლის დროს ისრაელის პრემიერ-მინისტრისმა განაცხადა, რომ ბრძოლა ჰამასის სრული განადგურებით უნდა დასრულდეს. ეს არის ომი ჩვენი სახლისთვის, ის უნდა დასრულდეს სრული გამარჯვებით, ჰამასის განადგურებითა და ლიკვიდაციით. ჰამასი, რომელიც არის იგივე ISIS-ი, ებრაელმა ხალხმა გაუძლო ბნელ გამოწვევებს, ალბათ უფრო მეტად ვიდრე ნებისმიერმა სხვა ერმა, მაგრამ ჩვენ არასდროს დავნებებულ ვართ. ეს იყო ყველაზე საშინელი დღე ებრაელი ხალხისთვის ჰოლოკოსტის შემდეგ.